ეკონომიკის სამინისტროს სააგენტომ აწარმოეს საქართველოში მიკრო და მცირე მეწარმეობის პროექტი განაახლა. 2018 წელს საგრანტო კონკურსში მონაწილეობის უფლება ექნება როგორც მეწარმე სუბიექტს, რომელსაც პროგრამის ფარგლებში დაფინანსება არ მიუღია, ასევე მეწარმე სუბიექტს ან მეწარმე სუბიექტთა ჯგუფს, რომელმაც ერთხელ უკვე მიიღო პროგრამის მიკრო და მცირე მეწარმეობის ნაწილით განსაზღვრული ხელშეწყობა. იმისთვის, რომ ბენეფიციარს კვლავ ჰქონდეს გრანტის მიღების შესაძლებლობა, მან უნდა წარადგინოს პროექტი, რომელიც შეეხება მისთვის უკვე დაფინანსებული საქმიანობის გაფართოებას. ამასთან გაიზარდა დაფინანსების მაქსიმალური მოცულობა და 15000 ლარის ნაცვლად 20000 ლარი გახდა. შესაძლებლობა აქვს მეწარმეს აიღოს მაქსიმუმ 20000 ლარის ოდენობის გრანტი. ამასთან ერთად კრიტერიუმების კუთხით ჩვენ ისევ კვლავ აფინანსებთ წარმოებას და მომსახურებას. ძირითადი მიმართულებები პირველი ლიდერობს საოჯახო სასტუმრო და საოჯახო სასტუმროების კუთხით ახლა ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ 2015-დან 2017 წლამდე რაც საქართველოს საოჯახო სასტუმრო გაკეთდა, მათი დიდი და მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი პროგრამის მეშვეობით განხორციელდა. ასევე არის ძალიან ბევრი ავტოტექ მომსახურების ბიზნესები, ამასთან ერთად არის ასევე მეფუტკრეობა. დღეიდან დაიწყება შეხვედრები რეგიონებში, კონკრეტულად ჩვენს რეგიონებში ეს იქნება აჭარაში, გურიაში, სამეგრელოში, ზემო სვანეთში. შეხვედრები არის პრეზენტაციის სახით და ყველა მსურველს აქვს დასწრების საშუალება, კითხვების დასმის საშუალება, შეუძლია მიიღოს ამომწურავი ინფორმაცია პროგრამის პირობების შესახებ. 2015-2018 წლის მონაცემებით სააგენტოს აწარმოეს საქართველოში ფარგლებში მხარდაჭერილია 5313 პროექტი, რომელთა ჯამური ინვესტიციის მოცულობა 50 მილიონ ლარამდეა. ამასთან თანადაფინანსების სახით გაიცა 22 მილიონ 949 464 ლარი.